ეს არის 500 ფაოს სიმინდის ჰიბრიდი, რომლის მოსავალიც 700 ფაოს უტოლდება. ეს ფრანგული ჰიბრიდი LID 7001C-ია, რომელიც ფრანგული კომპანია Lydia Seeds-ის მიერ არის ნაწარმოები და საქართველოში უკვე 2 წელია ფართოდ ითესება. ეს ჰიბრიდი საქართველოში ასობით ჰექტარზეა დათესილი მსხვილი წარმატებული მეურნეობების მიერ. მათ შორის ეხლა ერთ-ერთ ნაკვეთში ვართ, აფენში, ჩვენი პარტნიორი ფერმერის მეურნეობაში, სადაც ვაფასებთ ამ სიმინდის პოტენციალს, როგორც ხედავთ ეხლა იგი ცვილისებრი სიმწიფის ფაზაშია და თქვენ თავად ხედავთ თუ როგორ გამოიყურება. LID 7001 არის საშუალო ვეგეტაციის 500 ფაოიანი ჰიბრიდი. მიუხედავად ამისა, მისი მოსავლის პოტენციალი საქართველოს პირობებში არის 13-14 ტონა, ხოლო უფრო უკეთესი მოვლის პირობებში შესაძლებელია 15-16 ტონაზეც გავიდეთ. რაც შეეხება ტაროს მახასიათებლებს, რიგში მარცვლების რაოდენობა მერყეობს 18-დან 20-მდე, ხოლო მწკრივში 35-დან 40-მდე. ახასიათებს 1000 მარცვლის მაღალი ხვედრითი წონა, რაც არის დაახლოებით 380-400 გრამი და რაც მთავარია, მსგავსი მოსავლიანობის სიმინდის ჰიბრიდებისგან განსხვავებით, მისი მარცვალი შედარებით ადრე შემოდის, ადრე ასრულებს ვეგეტაციას და ვეგეტაციის დასრულების შემდეგ მალევე გასცემს ტენს 14%-ამდე. ზოგადად უკვე საქართველოში 3 წელია რაც ლიდიას ფრანგული სიმინდის ჰიბრიდები ითესება და აგროფორსის გუნდის მიერ უკვე დარაიონდა ეს სიმინდები რეგიონების მიხედვით. ჩვენ შერჩეული გვაქვს ყველა რეგიონისთვის შესაბამისი სიმინდის ჰიბრიდი, რაც საშუალებას აძლევს ფერმერს, რომ მისი რეგიონიდან გამომდინარე შეარჩიოს მისთვის მორგებული სიმინდის ჰიბრიდი. გამოიწერეთ აგროფორსის გვერდი და დაელოდეთ სხვა ვიდეოებს. ჩვენ ასევე გაგაცნობთ ლიდიას სხვა ჰიბრიდების შესაძლებლობებს საქართველოს სხვადასხვა რეგიონიდან.